Ციხო, ეს იყო სითბოსა და სიყვარულის ნოტები ხელისუფლების მხრიდან რუსეთისა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. მათ თქვეს, რომ მოსწონთ ახალი მიდგომები და ჩვენ გვესმის, რომ მათ ეს ახალი მიდგომები მოსწონთ, იმიტომ რომ თუ საქართველომ თავად თქვა, რომ საქართველომ დაიწყო ომი, თუ საქართველომ თავად თქვა, რომ საქართველომ ჩაშალა თავის დროზე სამშვიდობო პროცესი, თუ საქართველომ თავად თქვა, რომ ყველაფერში დამნაშავე საქართველოა და შიდა პოლიტიკური კონექტურის გამო მხოლოდ იმითი მოითხო გული დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომ წინა ხელისუფლებას დააბრალოს ყველანაირი ცოდვა, ეს რუსეთს მოეწონება და რა თქმა უნდა რუსეთის პოზიციებს გააძლიერებს საერთაშორისო ასპარეზზე. დაიჟღერა ნათელმა მესიჯმა, რომ პრემიერის ბაგეებიდან, რომ თუ საქართველოს კვლავ უნდა დასავლეთით სიარული, არ დაივიწყოთ, რომ ჩვენ ვართ ბირთვული სახელმწიფო. Ანუ აი აქ გადასაწყვეტი არის ქართული პოლიტიკური ელიტის, ანუ ყველა ჩვენთაგანის, ვინც გადაწყვეტილებების მიღებაში, პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებაში მონაწილეობს, მაგრამ პირველ რიგში რა თქმა უნდა უმრავლესობის, რადგანაც მას აქვს საბოლოო გადაწყვეტილების მიღების ბერკეტები. რუსეთის ხელისუფლების პოზიციამ, რომ ინტერვენცია, ეთნიკური წმენდა და ოკუპაცია არის გამართლებული, მისმა პოზიციამ, რომ საქართველოს საერთოდ არ აქვს საგარეო პოლიტიკური კურსის დამოუკიდებლად ფორმირების უფლება და რომ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის პირობად არის დასახელებული ახალი რეალობის აღიარება, მე მგონი ყველაფერი გახადა ნათელი. ძიმე შეცდომები ისტერიკული მართვის და ფაციფუცი და ამ რიტორიკული მართვის გამოა ყველაფერი, რაც მე ვიღეთ და ბოლოს მინდა ვთქვა. იქამდე მივიდა ამ რიტორიკაში საქმე, რომ გაეროს უშიშროების საბჭომ მოუწოდა სააკაშვილს 17-16 რეზოლუცია ოქტომბერში, რომ დაანებეთ თავი ამ აგრესიულ სამხედრო რიტორიკას და პროვოკაციებს და ბოლოს გამოვიტანოთ რაღაც დასკვნები.